დაიწყეთ საზოგადოებრივი კამპანია უკანონო პატიმრების გათავისუფლებისთვის და სასამართლოს დამოუკიდებლობის მიღწევისთვის. არსებულ პოლიტიკურ რეალობაში მე მიმაჩნდა და მიმაჩნია ეს მოძრაობა ყველაზე მნიშვნელოვნად და პრიორიტეტულად დღეს. აქედან გავაგრძელებ მე ბრძოლას სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის, უკანონო პატიმრების განთავისუფლებისთვის. დღეს მე და ირაკლი ოქროაშვილს გვაქვს განსხვავებული შეხედულება ამ საკითხზე და მე მივიღე გადაწყვეტილება და ვაპირებ გადავდგე გენერალური მდივნის თანამდებობიდან.